გუშინ საღამოს თბილისში გაიმართა ღიაკარის დღე, ღონისძიება პატარა ნაბიჯები დიდი მომავალი. Little steps, big future. ამ შეხვედრაზე წარმოდგენილ იქნა საქართველოში პირველი ოფიციალური მონტესორის ბაღი. საბავშვო ბაღზეა საუბარი, რომელიც ქართულ პარტნიორებთან ერთად მონტესორის ფონდის პრეზიდენტი, მონტესორის საერთაშორისო საბჭოს დამფუძნებელი ტიმ სელდინი გაუძღა. ჩემგან განსხვავებით, რადგან გუშინ ჯანდაცვის სტანდარტის ძალიან საინტერესო გადაცემას ვამზადებთ თქვენთვის, პრეზენტაციას დაესწრო BMG-ს გადამღები ჯგუფი, რიკა მეგუთნიშვილი ეზიარა მონტესორის მეთოდს და გაარკვია იმ უპირატესობებზე, რომლითაც მონტესორის პრინციპები გვეხმარება რა შევქმნათ გარემო, რომელიც ხელს უწყობს ბავშვის ბუნებრივ განვითარებას. მე-19 საუკუნის მიწურულს იტალიაში იწყება ისტორია ქალის, რომელმაც ბავშვების ბუნებრივი უნარის ამოხსნას მთელი ცხოვრება მიუძღვნა. უნიკალური ხედვითა და სამყაროს სრულიად დაახლებული გააზრებით, მარია მონტესორმა ბავშვების სწავლების მეთოდი კარდინალურად შეცვალა. მისი ფილოსოფია სრულად და ბოლომდე პატარების თავისუფლებაზე, თვითშემეცნებასა და ინდივიდუალურ განვითარებაზე იყო ორიენტირებული. მონტესორის მიზანი მხოლოდ ცოდნის გადაცემა კი არა, ისეთი ადამიანის ჩამოყალიბება იყო, რომელიც დამოუკიდებელია გადაწყვეტილებებში და სრულად საკუთარ თავზე იღებს მათგან მომდინარე პასუხისმგებლობას. მონტესორის სწავლების მეთოდი დროთა განმავლობაში მთელმა მსოფლიომ აიტაცა. უპირველესად როგორც ღირებულებაზე დაფუძნებული მიდგომა, რომელიც ბავშვს საკუთარი მომავლის შექმნას ასწავლის. იტალიელი პედაგოგის სწავლების მეთოდი ნელ-ნელა ვრცელდებოდა და ინერგებოდა საქართველოშიც. თუმცა, ახლა ამ ისტორიაში სრულიად ახალი თავი იწერება. ქვეყანაში პირველი საერთაშორისო ოფიციალური მონტესორის ბაღი, მონტესორი უნივერსი იხსნება. მისი თამდევი სიკეთეების სრულად გასაცნობად ბაღის მესვეურებმა ღიაკარის დღე გამართეს, რომელმაც მონტესორის ასოციაციის პრეზიდენტის საჯარო ლექციაც დაფარა. მან საზოგადოებას იმ პატარა ნაბიჯებზე მოუთხრა, რომელიც დიდი მომავლისკენ იდგმება. მონტესორის მეთოდი არა მხოლოდ სწავლების ერთი კონკრეტული ხერხია, არამედ ეს არის უდიდესი იდეა, რომელიც სამეცნიერო კვლევას ეფუძნება. ის ასწავლის ბავშვს თუ როგორ იფიქროს, განვითარდეს და პრობლემები გადაჭრას და ამოუკიდებლად, ასევე უყალიბებს შრომის კულტურას და უღვივებს სწავლის სურვილს. არა მხოლოდ იმისთვის, რომ კონკრეტული ნიშანი ან დიპლომი მიიღოს, არამედ იმიტომ, რომ სიამოვნებდეს საკუთარ თავში ძალისა და ახალი უნარების აღმოჩენა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს არის მეთოდი, რომელიც ბავშვებს საშუალებას აძლევს საუკეთესო ადამიანები გახდნენ. საქართველოში მონტესორის პირველი საერთაშორისო ბაღის დაფუძნების საწყისი ნაბიჯი იმ გამოწვევების გააზრება იყო, რაც ქვეყნის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში მყარად ფესვგადგმულია. მერე იყო ბევრი კვლევა, ძიება, საერთაშორისო სტანდარტების ადგილობრივ ბაზართან ადაპტაცია და ბოლოს კულმინაცია. პოვნა და დანერგვა იმ მეთოდის, რომლის მიხედვით აღზრდა სამყაროს გენიოსები აჩუქა. ტვინი ბავშვის ვითარდება ყველაზე მეტად 3-დან 6 წლის, 3-დან 7 წლის ასაკში და სწორედ მაგ დროს ამ მეთოდოლოგიით ჩართვა არის ძალიან მიზანშეწონილი და ეს ასე ვთქვათ დამტკიცებულია უკვე ამ მეთოდოლოგიის ასე ვთქვათ ამ მეთოდოლოგიით ნასწავლი არიან ისეთი ხალხი როგორც არის ჯეფ ბეზოსი, მარკ ზუკერბერგი, პრინსი უილიამი და ჰარი, გაბრიელ გარსია მარკესი და ათასობით ცნობილი ადამიანი. მხოლოდ საქართველოში კი არა, რეგიონში პირველი მონტესორის ბაღის მშენებლობა ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს და სკოლამდელ ახსაზრდელებს კარს სექტემბრიდან გაუღებს. სრული სამშენებლო ციკლი, ისევე როგორც მასწავლებელთა ტრენინგი და გადამზადება ამერიკისგან შეძენილი ფრანჩაიზის ქვეშ ხორციელდება. თავარი კონკურენტული უპირატესობა, რითიც განსხვავდება ბავშვებისგან, ეს არის თვითონ მონტესორის მეთოდოლოგია, რომელიც თავარი ფუძე ამ მეთოდოლოგიის არის ის, რომ ბავშვს იძულებით არ ვასწავლეთ. ბავშვს აქვს თავისი ინდივიდუალური ტემპი სწავლის და ბავშვს არ აქვს დედლაინები, ჩვენი უფროსებისგან განსხვავებით და ეს არის ინფრასტრუქტურა, რომელიც არის ყველაზე მაღალი დონის ინფრასტრუქტურა, რაც შეიძლება საქართველოში არსებობდეს სკოლამდელ აღზრდის კუთხით, ასე ვთქვათ, ამერიკელებთან ერთად მთლიანად დაგეგმარებული, ყველაზე მაღალი უსაფრთხოების სტანდარტით და ასე შემდეგ. საქართველოში პირველი საერთაშორისო მონტესორის ბაღისთვის დედაქალაქი პირველი, თუმცა არა ერთადერთი მიმართულება. ამბიციური გეგმები, ფილიალების გეომეტრიული პროგრესიით ზრდასა და რეგიონების დაფარვასაც უყურებს. საჭიროებაც ამას მოითხოვს. მარტო ბიზნესის განვითარების კი არა, იმ ქვეყნის, რომელსაც ახლა, ისე როგორც არასდროს, სჭირდება ახალი საქართველოს მაშენებლები. თუმცა თეორია
საბავშვო ბაღის ასაკის შვილები გვყავდეს და მონტესორის მზად არის. ამასობაში სტუდიაში შემოგვიერთდა ამ ამბების შემოქმედებიდან უმთავრესი, მაგრამ ერთ-ერთი მადლობას ვუხდი ნიკა გამყრელიძის მობრძანებისთვის, რომელიც მონტესორი უნივერსიტეტის თანადამფუძნებელია. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის, გიორგი. მინდა რომ მეტად ჩავშალოთ, სიუჟეტი ვერ დაიტევდა ბუნებრივად ახლა ამას, მაინც საბოლოო ჯამში რა არის მონტესორის მეთოდი, რამაც თქვენი ამ შემთხვევაში როგორც ინვესტორის ყურადღებაც გაამახვილა. როგორ იყო იცი, თავიდან რომ ცოტა ისტორიას მოვყვეთ, ხო? სკოლამდელი აღზრდა გამოწვევაა დღეს საქართველოში უნდა ვაღიაროთ, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებიც ბევრი გამოწვევებია და ეს როდესაც დავინახეთ მე და ჩემი პარტნიორებმა დავიწყეთ კვლევა რა შეგვიძლია უკეთესად გავაკეთოთ. მე თვითონ 4 შვილი მყავს, იცი შენ და ყველა ჩემ შვილზე გამოწვევა მედგა. და ვეძებდით ისეთი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას, სადაც დაუშვათ, არ ვიცი, პირველი ამოცანა იქნებოდა უსაფრთხოება, მე როგორ მასწავლებელი გვეყოლებოდა და ასე შემდეგ, მაგრამ არსად არ იყო, ვერ ხედავდით დაუშვათ შინაარსს სამწუხაროდ რა, ყოფილიყო რაღაცა კურიკულუმი, რომლითაც ბავშვი აღიზრდებოდა, იმიტომ რომ ეს მეცნიერულად დადასტურებულია, რომ მაგ ასაკში ბავშვის ტვინი ყველაზე მეტს ითვისებს. 3-დან 6 წლის ასაკში ვითარდება, თუ 3-დან 7 წლის ასაკში ვითარდება ტვინი და ყველაზე მეტს ითვისებს და ამ დროს არის ყველაზე მეტი გასაკეთებელი. რომ დავინახეთ ეს გამოწვევა, დავიწყეთ მეთოდოლოგიების კვლევა და შვიდ თუ 8 მეთოდოლოგიის რისერჩი გავაკეთეთ და მონტესორი ყველგან ასე ვთქვათ პირველი ამოვიდა. თითქმის ყველგან პირველი ამოვიდა და მთავარი მონტესორში რაც იყო და რაც მოგვეწონა, ბევრი რამე მოგვეწონა, ვილაპარაკებ, მაგრამ თავი რაც მოგვეწონა არის დაფუძნებული არის იმაზე, რომ აღზარდოს თავისუფალი, ცნობისმოყვარე, ემპათიური, კვლევარი, ცნობისმოყვარე და მკვლევარი მოქალაქე შემდგომში. ხო და მეორე რასაც ეფუძნება არის ის რომ უარს ამბობს რაღაც დაჩქარებით, დაძალებით სწავლებაზე რომ შენ გინდა თუ არა ეს უნდა ისწავლო ეს თავისუფალია ბავშვი როდესაც მიდის ბაღში და სხვადასხვა სეგმენტებიდან რაც არის ოთახში იქიდან ირჩევს და თვითონ რასაც უნდა იმას სწავლობს და რაც თავია თავისი ტემპით სწავლობს ამ ყველაფერს რა. იმიტომ ჩვენ ყოველთვის ბავშვებს ვეუბნებით აი ეს რატო სწრაფად არის სწავლე ეს ხვალ უნდა ისწავლო და ერთ-ერთი მთავარი აქ რაც არის რომ ბავშვებს გაკვეთწერია ბავშვებს დედლაინები არ აქვთ. ჩვენ დედლაინები გვაქვს ხო? არ აქვს დედლაინები. თავისი ტემპით, ინდივიდუალური ტემპით სწავლობს ამას და მასწავლებელიც, მონტესორის მასწავლებელიც სწორედ ის არის რომ მასწავლებელს არ ეძახიან მონტესორის ფილოსოფიის ქვეშ, ეძახიან გიდს, რომელიც გიდს, რომელიც არის ბავშვების გიდი, რომელიც ბავშვებს გვერდიდან უყურებს და გზას უყურებს იმ სამყაროში, რასაც მონტესორის სამყარო ქვია. და ამიტომ მე ვეძებეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიპოვნეთ ოფიციალური კომპანია, ვინც მონტესორის ფრენჩაიზს ასე ვთქვათ, ყიდდა და სთავაზობდა ეს ფრენჩაიზი ვიყიდეთ. ეს მოხდა დაახლოებით წელიწად-ნახევრის წინ და მას შემდეგ დავიწყეთ უკვე დაგეგმარება, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი სკრუპულოზური მოთხოვნები აქვს ფრენჩაიზს თავისთავად როგორც ინფრასტრუქტურასთან, ისე თვითონ შიგნით რა იდება სწავლის მასალებთან დაკავშირებით, სათამაშოებს ვეძახით ხშირად თქვენ რომ ეხა Amazon-ზე შეხვიდეთ მონტესორის სათამაშოებს იპოვით, მაგრამ ეს არ არის სათამაშოები, ეს არის შემეცნებითი სწავლის სასწავლო მასალები, დიახ, ძალიან ფილოსოფიის ნაწილია და მოკლედ სექტემბერში დასწავლის შენობის დაგეგმარება მოხდა. უსაფრთხოების სტანდარტი ავიღეთ, US NFPA სტანდარტი არის უსაფრთხოების, რომელზეც ასე ვთქვით ამერიკის აკრედიტირებულმა ექსპერტმა მოგვიწერა უსაფრთხოებაზე ხელი თვითონ, ანუ ეს სახანძრო უსაფრთხოება, ზოგადი უსაფრთხოება შენობის თვითონ რა და ოქროს სტანდარტი, რომელიც იქით არაფერი არ არის. კი, და მთლიანად ამ სტანდარტით არის შენობა გაწყობილი, ავეჯი, რომელიც ახლა მზადდება ეკოლოგიურად ამ ინფრასტრუქტურას ახვედრებთ ხისგან და უშუალოდ რაღაცა დაცული საღებავები და შემდეგ ეს მთლიანად ამით იქნება აღჭურვილი შენობა, ანუ რაც თავარი, ანუ ერთი რომ ინფრასტრუქტურა იქნება, ესეთი ინფრასტრუქტურა ხა თამამად შემიძლია ვტრაბახობ ცოტა, მაგრამ თქვა რომ ამ რეგიონში სკოლამდელ აღზრდაში არ იქნება
და მეორე თვითონ მეთოდოლოგია რაც მთავარი არის ოფიციალურად პირველად შემოდის საქართველოში ანუ სრული პაკეტით ესე რომ ვთქვათ ჩვენი ანალოგი რეგიონში ჩვენი მასშტაბების გადამზადება ახლა მიმდინარეობს ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მიერ და სექტემბერში ბაღი შეუდგება მუშაობას რეგისტრაციას ვიწყებთ ხვალიდან Montessori Kids University არის უკვე ვები, სადაც შეუძლიათ მშობლებს შებრძანდნენ, ოფიციალურად დარეგისტრირდნენ და იმედი მაქვს, რომ სექტემბერში ძალიან მოეწონებათ, რასაც ნახავენ. ეს არის ვებგვერდი, მეგობრებო. ერთ-ერთი პირველი ბენეფიციარი იქნება, მოსწავლე იქნება ბაღის სექტემბრიდან. აი ამ ვებგვერდსაც ხედავთ, თავისი მისამართით, ახლა პირდაპირ ეთერში, რომელსაც შეგიძლიათ ეწვიოთ და ნახოთ ნიკა მისაუბრა ფაქტიურად სრულ ინფრასტრუქტურაზე, რომელიც ხდება Montessori უნივერსიტეტის ბავშვებს. მოდი მინდა მეტი კითხო, რა შინაარსისაა საგანმანათლებლო პროგრამა. შენახწერე მიმართებები, რომ ეს სუფთა ემოციური მომენტები, მაგრამ აი რა გაიდლაინებს მიყვებიან ამ შემთხვევაში გიდები, მასწავლებლების სახით და ის რაზეც ტომი და დანარჩენები ახლა ჩართულები არიან აი ამ ტრეინინგებში და ეს ყველაფერი, აი ეს პროცესიც რო აღწერო უფრო მეტად შეიძლება. ხო, ну მაგალითად ერთ-ერთი გაიდლაინი არის, რომ Montessori-ის ფილოსოფიის მიხედვით ჯგუფები არის შერეული, ანუ ჩვენ ახლა ვიღებთ 2-დან 6 წლამდე ჯგუფებს და ეს არის შერეული ჯგუფები, ანუ ცალ-ცალკე არ არიან, ჩვენ შეჩვეული ვართ, რომ დაყოფილი არის ხო კლასებად, ასე ვთქვათ. Montessori-ის ფილოსოფიით ეს ჯგუფები არის შერეული ასაკის და ამის უკან დგას ის, რომ უფროსი ასაკის მოსწავლეები ზრუნავენ უმცროსი ასაკის მოსწავლეებს. მიქსი, ამის ფილოსოფიის მიქსი ეს არის. მაგალითად, კვების სტანდარტი, რომელიც არის Montessori-ში, არის, რომ კვებით არ მთავრდება ბავშვმა თვითონ, როდესაც მიირთმევს საჭმელს, ის თავისი თებში უნდა აიღოს და დაუშვათ დაალაგოს სპეციალურ ადგილას და ასე შემდეგ. და ნუ იქ მთელი დღე მოსვლის დღიდან გაწერილი არის ჩარჩო რა შეუძლია აკეთოს ბავშვს, მაგრამ ან ჩარჩოს შიგნით ბავშვი უკვე მოძრაობს თავისუფლად. თვითონ რისი უნდა რომ იმ დღეს ხატოს მაგალითად დაჯდება და დახატავს, ექნება ესეთი კუთხე, უნდა რომ ბაზისური დაუშვათ არითმეტიკაში იმეცადინოს თვითონ და დათვალოს და ეს საგანმანათლებლო სათამაშოებს მე რასაც ვეძახი და მასალები რაც არის აბსოლუტურად უნიკალური, ძირითადად ხის მასალები არის, რომლითაც სწავლობს და შემეცნებას აკეთებს ბავშვი, უნდა სხვა რამეს აკეთებს, უნდა ეზოში, ქვიშაში ითამაშებს და ასე შემდეგ და ანუ ეს მთელი კომპონენტები არის დღის განრიგში და მთავარი კიდევ ერთხელ არის, რომ ბავშვი გაიღვიძოს ცნობის მოყვარეობამ, გაიღვიძოს თავისუფლებამ, რომელიც აქვს და აქვე იყოს დისციპლინირებული და პასუხისმგებლობით აღსავს. ნიკა, შეჯამებისთვის ადასტურებ თუ არა, რომ პარტნიორებთან ერთად Montessori უნივერსიტეტი და საქართველოში ეს ამოქოქილი სრულიად ახალი ინფრასტრუქტურა ბავშვებისთვის, ახალი საბავშვო ბაღის სახით ავსებს ყველა იმ დანაკლისს, რასაც აკვირდებოდით მთელი ამ წლების განმავლობაში, თორე პრობლემა რო არის და შეავსებს ზუსტად იმ ხარისხით, რომელიც არის ერთგვარი ოქროს სტანდარტი, რომელიც ეგან მახსენე. კი ბატონო, ამას გიდასტურებ, ეს Montessori ხო ჩვენი მოგონილი არის. Montessori არის 100 წელზე მეტი არის, დაახლოებით 10000-ზე მეტი სკოლაა მსოფლიოში. ვორცდები Montessori-ის ყველა ძირითად განვითარებულ ქვეყნებში და ეს მეთოდოლოგია ადაპტირებული არის, აქაც ინტერვიუში ვთქვი, ამ მეთოდოლოგიის ქვეშ ისწავლეს ბრიტანეთის სამეფო ოჯახმა, Silicon Valley-ის ყველა დიდმა ტექ კომპანიის ხელმძღვანელმა და ასე შემდეგ და დიახ, ამიტომ ეს პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც არის საქართველოში, ერთადერთი რაც არ პასუხობს, არის რაოდენობრივი მოთხოვნა ჯერჯერობით და ამიტომ ჩვენ გეგმაში გვაქვს, რომ ჩვენ სტრატეგიის პარკლებში ეს არ იქნება ერთი, ასე ვთქვათ, ლოკაცია, დაახლოებით 5 წლის განმავლობაში გეგმავთ, რომ თბილისის ყველა დიდი უბანი მოიცვათ, ეს ბაღი იქნება კონკრეტულად ლისზე, რაც არის 180 ბავშვზე გათვლილი და დაახლოებით 5-6 გავაკეთოთ თბილისში და
დიდ ქალაქებში და ჩვენ ფრენჩაიზ პარტნიორებთან ასე უფლება გვაქვს, რომ შემდგომში ჩვენს მეზობელ რეგიონზე სასუხეთაზე. ანუ რეგიონზე არის აღებული ხო ნიკა? არ აგვიღია საბოლოო ჯერ, მაგრამ კონტრაქტში გვიწერია, რომ პირველი ასე ვთქვათ შეთავაზება ჩვენზე უნდა გაკეთდეს. ჩვენია. კი ბატონო. ნიკა, საერთო ჯამში საინვესტიციო გეგმა ოღონდ ჩათვლით იმ განვითარებისა. რას უყურებს, რა გაქვთ დაგეგმილი? ნუ პირველ ეტაპზე ეს უშუალოდ ეს პროექტი, რასაც ახლა უშვებთ, დაახლოებით 4.5 მილიონი ლარის ინვესტიცია არის და შემდგომში უკვე შევხედავთ ინფრასტრუქტურას. უშუალოდ ჩვენ ეს ინფრასტრუქტურის ფლობელები ამ წუთში ჩვენ ვართ, ინფრასტრუქტურა შეიძლება პარტნიორებთან ერთად გავაკეთოთ, უძრავი ქონება და თვითონ ოპერატორები ვიყოთ შემდგომ პროექტებში, ამიტომ მაღაზია არის დამოკიდებული. საინტერესო რაღაცა არის კიდე ძალიან, რამაც ამ მეთოდოლოგიაში კიდევ ერთხელ დამარწმუნა, რომ გასაკეთებელი იყო ჩვენმა პარტნიორმა ნინო კიკინაძემ ეს არქივებიდან, ჩვენი ოფიციალური არქივებიდან ამოიღო ინფორმაცია, რომ პირველი რესპუბლიკა როდესაც შეიქმნა, ჟორდანიამ როდესაც დამოუკიდებლობა გამოაცხადა, მაგ დროს დაიწყო განათლების სისტემური რეფორმა. განათლების სისტემურ რეფორმაზე გრეზი ქვეყანა მაიღო ევროპისკენ და დაიწყეს კვლევა და უშუალოდ განათლების მინისტრის მოადგილე იყო ჩართული ამაში და სკოლამდელი აღზრდის სისტემურ რეფორმაში სწორედ არჩევანი გააჩერეს მონტესორის მეთოდოლოგიაზე და და ეს არქივებშია და მილანში იყო მივლენილი, ამაზე ბიუჯეტი გამოიყო და 2020 წლის სექტემბერში უკვე საქართველოს ყავდა 36 მასწავლებელი მონტესორის მეთოდოლოგიით დატრენინგებული და პროგრამა ჩაეშვა. სამწუხაროდ მე 5 თვე მოუწია მხოლოდ ამ პროგრამას არსებობა და ისე როგორც ყველაფერი დანარჩენი კარგი საოკუპაციო რეჟიმმა გაუშვა იმაში გადაყარა რა თქმა უნდა, მაგრამ ამანაც ასე ვთქვათ ჩვენი ინსპირაცია კიდევ უფრო გააღრმავა, რომ რეალურად ამას ვაბრუნებთ საქართველოში, რაც პირველ რესპუბლიკას ჰქონდა. ნიკა, მადლობა და წარმატებები ნიკა გამყრელიძეს და მონტესორი უნივერსიტეტის გუნდს. როგორც სტუმარმა ბრძანა, ხვალიდან დაიწყება უკვე რეგისტრაცია, თქვენ ნახეთ ამ სტუმრობის განმავლობაში. მონტესორის ვებგვერდის მისამართი, სადაც უკვე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, ეხლაც ეთერშია montessori-university.com. ვისაც დამატებითი კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ სწორედ იქვე დაუკავშირდეთ მონტესორის საქართველოს გუნდს, რომლებიც ყისიერ გიპასუხებენ. წარმატებები